was just a girl in disguise. Როგორც ნიუ-იორკ-ტაიმსმა დაწერა, დღევანდელი ჩვენი სტუმარი არის ბოლო 40 წლის განმავლობაში ყველაზე მნიშვნელოვანი ჯაზ მუსიკოსი. ჩვენ მევსაუბრობ ჯეკ დიჯონეზე, რომელიც თავის ბენდთან ერთად დაარსდგება დღეს მაყურებლის წინაშე. მე დარწმუნებული ვარ, ყველა ძალიან დიდ სიამოვნებას მიიღებს. სიტყვებით ვერ გამოთქვა იმდენად ნამდვილი მუსიკალური სამყარო იყო, იმდენად ორიგინალური იყო, იმდენად თავისუფალი იყო, იმდენად ამაღლებული იყო, საოცრება იყო. მე ბედნიერი ვარ. მე ვთვლი, რომ აი რა შევადარე, იცით, დღევანდელი დღე რაღაცა აი პირველად გამიჩნდა ესეთი აზრი. უცბად აი ერთ საათ ნახევარში, რომ სოფლიო ლიტერატურას რო გადაავლო თვალი. ახალს და თან ძველს, აი ესეთი რაღაცა გამიჩნდა. მე დაახლოებით მოვისმინე სოფლიო მუსიკა, ისევე როგორც ძველი, ასევე ახალი, თუ რა ხდებოდა და რა ხდება დღეს. I'll come back and do some sightseeing.